სახელმწიფოს მხარდაჭერით ალიბაბა ქომზე ქართული კომპანიების განთავსება იწყება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოე საქართველოში მხარდაჭერით ელექტრონული კომერციის წამყვან პლატფორმაზე ქართული კომპანიების პროდუქციის განთავსება იწყება. პირველ ეტაპზე პლატფორმაზე 50-მდე ქართული კომპანია დარეგისტრირდება. სააგენტო სრულად დაფარავს წლიურ საწევრო გადასახადს და პროდუქციის პოპულარიზაციისა და პლატფორმაზე განთავსებასთან დაკავშირებულ სხვა ხარჯებს. ქართული კომპანიების პროდუქცია პრემიუმ კატეგორიაში განთავსდება. გაფორმდა აწარმოე საქართველოსა და გლობალურ ელექტრონული კომერციის ალბათ ერთ-ერთ წამყვან პლატფორმა ალიბაბას შორის გენერალური ხელშეკრულება, რომლის ფარგლებშიც ქართულ მეწარმეებს, ქართულ ექსპორტიორებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ პრემიუმ კატეგორიაში მოხდეს განთავსება მათი საექსპორტო პროდუქციის, რაც არის უნიკალური შესაძლებლობა გაუჩნდეთ ქართულ მეწარმეებს, ქართულ ექსპორტიორებს გლობალური ხელმისაწვდომობა. უპრეცედენტო შესაძლებლობა ექნება 50 ქართულ კომპანიას, რომლებიც განთავსდება ერთ-ერთ უმსხვილეს ელექტრონულ პლატფორმაზე alibaba.com, რომელიც იქნება შესაძლებლობა მათთვის, რომ გააცნონ საკუთარი პროდუქცია მსოფლიოს წამყვან კომპანიებს, შეიძინონ პარტნიორები და მოახდინონ რეალურ რეჟიმში გაყიდვები. ეს, რა თქმა უნდა, არის ახალი წამოწყება სააგენტოს ფარგლებში. სააგენტო სრულად დაფარავს ამ კომპანიების განთავსების ხარჯებს ამ პლატფორმაზე,